გამარჯობა, როგორ ხართ? მე მივდივარ ჭიშკარში და ეხლა თქვენთან ერთად ვისწავლი. ოღონდ არ გაგიბურდეთ, ვიღაცა ბაღანები თუ იყვნენ სტადიონზე, შემოbrunდები უკან. რადგანაც ფაქტიურად მე ვიძღებიან ისინი. ვაღებ ჭიშკარს. არ არის ძროხები არიან, რადგანაც სოფელში ვარ, ხო. მივდივარ და ჩემ აღმოაჩინა გუშინ აღდგომას ნაყიდი ნატახტარი ლიმონადი. აღარ მახსოვს, ტარხუნასეა თუ მსხალიც. წავიმე მთლი და მსხალი ტარხუნა, მოკლედ ანუ და წინწივიანად. ხო, წინწივიანად, რადგან რაღაცა ერთ ტარხუნა მივხვდა. აი რა მაგას ვაძახდი ბალახის ლიმონადს. და შევიდეთ იქ. მე წავედით სახლში, მე ბაღში, მე ბევრგან ავიარე და დარწმუნებული ვარ დავიღლებით ერთ იმიტომ რომ ღია არ არის, მე თვითონ ვერ გავაღებ. სტუმარი მყავდა და წასვდა. მოდი ეხლა ისა ვქნათ, ხო? რაღაცები ვნახოთ. ვიგულა ვიგულავდი არა ვიზევნოთ. სხვაგან წასვლის უფლება არ მაქვს. სტადიონზე შევიდოდი, მაგრამ ძროხები არიან და ვერაფერს ვერ გაყურებ. ერთი ძროხა საერთოდ წევს, აი. აი, ჩანს ალბათ ჩავად ერთი ძროხა და ეხლა მივდივართ იქ. გადავიხედოთ თუ ძროხები არიან ჩვენი თუ არ არიან შევალთ. არიან და არ ვიცი ამ ძროხების რა კიკინჭი. ეხლა შევიდოდი მით ყველანაირად რაღაცების გარეშე ძალიან დიდი პიკინჭი ძროხების თითქოს ქვეყანა იქცევა, არც რაღაცა უნდა განახოთ. ნაძვი, ეხლა განახეთ. ნაძვია. დავატალოთ ეს და ეს. კაი, არ არის ერთი ხელა, უბრალოდ წავიგაძი. ნახეთ ეს რა ჩემ ფუჭ გაგვარდი კარგად. რა სილამაზეა.